ზოგჯერ კოსმოსი თითქოს ჩურჩულებს. ბოლო დროს კაცობრიობამ კვლავ დაიწყო იდუმალ სტუმარზე საუბარი. 3I ATLAS ობიექტზე, რომელიც მეცნიერებმა კომეტად აღიარეს. მაგრამ ეზოთერულად ეს შეიძლება უბრალოდ კომეტაზე მეტი იყოს. ეს არის ვარსკვლავთაშორისი მოხეტიალე, რომელიც გალაქტიკის სიღრმიდან მოდის, საიდანაც მატერია თითქმის ერწყმის სინათლეს. ენერგეტიკულად ატლასი ატარებს ძველის განთავისუფლების ვიბრაციას. როგორც ჩანს, ის ჩვენ სისტემაში მოვიდა, რათა შეარყიოს ცნობიერების მიძინებული ფენები, შეგვახსენოს: ყველაფერი, რასაც შიშის გამო ვიჭერთ, დროა გავუშვათ. ატლასი ატარებს ახალი სიხშირეების კოდებს. მისი ენერგია ააქტიურებს გამოღვიძებას. ზოგიერთში შეიძლება გამოიწვიოს დაღლილობა, ძველი ემოციების ხელახლა ამოსვლა, ზოგში კი შთაგონებას და განცდას, თითქოს უკან, სახლში გეძახიან. რა იცვლება ახლა? იდენტობის ძველი სტრუქტურები იწყებს დაშლას. ყველაფერი, რაც ყალბია, აღარ არსებობს. ჩვენ ვგრძნობთ მოწოდებას სიმარტივისკენ, საკუთარი თავის წინაშე სიმართლისკენ. მიეცით ცვლილებებს უფლება, რომ შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში. ნება მიეცით ატლასის ენერგიას, რომ თქვენში გაიაროს. ის არ ანადგურებს, არამედ ასუფთავებს.